გრძნობთ, რომ შფოთვა აკონტროლებს მთლიანად თქვენს ცხოვრებას და არა თქვენ? თუ შენი გონება არ ჩერდება, მუდმივად შფოთვა, ფიქრები, სხეული რეაგირებს ისე, თითქოს საფრთხეში ხარ. გული გიჩქარდება, დაძაბულობა იზრდება და უკვე ამ ყველაფერს ვეღარ აკონტროლებ. ყველაზე რთული კი ის არის, რომ ვერ ხვდები რატომ ხდება ეს და რა გააკეთო, გარდა იმისა, რომ მედიკამენტებით შეაჩერო ეს ყველაფერი დროებით. ზოგჯერ კი ესეც არ გშველის. რა იწვევს ამ ყველაფერს სინამდვილეში? ახლა გეტყვით ჩემო ძვირფასებო სიმართლეს, რომელსაც არავინ გეუბნებათ. შფოთვას არ იწვევს ის, რაც ხდება შენ ცხოვრებაში, მას იწვევს ის, თუ როგორ აღიქვამ ამ მოვლენებს. ერთი და იგივე სიტუაცია ერთ ადამიანს პანიკაში აგდებს, მეორეს კი არ აძუხებს საერთოდ. რატომ? რადგან არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შუა რგოლი, რომელსაც ადამიანების უმეტესობა ვერ ამჩნევს. ამ შუა რგოლს კარგად აღწერს ერთ-ერთი ABC მოდელი შფოთვასთან გამკლავების და ეს არის სისტემა, რომელიც გაჩვენებს ზუსტად როგორ იქნება შენი შფოთვა. ნაბიჯ-ნაბიჯ. სადაც A არის მოვლენა, ეს არის რაც ხდება რეალურად, B არის შენი აზრები, ინტერპრეტაცია, თუ რას ეუბნები საკუთარ თავს ამ მოვლენაზე და C არის რეაქცია, შენი ემოციები, ფიზიკური შეგრძნებები და ქცევა. მთავარი აღმოჩენა, რომელიც ყველაფერს ცვლის, არის ის, რომ შენ შფოთვას არ ქმნის მოვლენა, არამედ შენი აზრები. და ეს ნიშნავს ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამეს. შენ შეგიძლია გავლენა მოახდინო იმაზე, რასაც აქამდე ვერ აკონტროლებდი. აქამდე იმიტომ ვერ უმკლავდები შფოთვას, რომ შენ ცდილობდი სიმპტომთან ბრძოლას, რაც ყოველთვის უშედეგოა. იმიტომ რომ მიზეზი ამ დროს საერთოდ სხვაგანაა, უფრო სიღრმისეულად. და სანამ არ დაინახავ ამ ყველაფერს, შფოთვა ისევ და ისევ დაბრუნდება. იმიტომ რომ შენ ერთი და იგივე შეცდომას უშვებ მთელი ამ წლების განმავლობაში. მე შევქმნი ჩემო ძვირფასებო ძალიან კარგი ონლაინ კურსი შფოთვასთან გამკლავების და ეს კურსი გაძლევთ საშუალებას გაიგოთ ზუსტად როგორ მუშაობს შენი გონება. დაინახავ როგორ ქმნი შფოთვას გაუცნობიერებლად შენ თვითონ. ისწავლი როგორ გააჩერო ეს პროცესი და რაც მთავარია როგორ შეცვალო შენი რეაქციები. შედეგად კი ხდება თავიდან ნაკლები შფოთვა, შემდეგ მეტი კონტროლის განცდა და საბოლოოდ შინაგანი სიმშვიდე, რომელიც ადრე შენთვის მიუწვდომელი ჩანდა. ონლაინ კურსი არის Telegram ჯგუფში, სადაც აუცილებლად დაგჭირდება Telegram-ის ქონა. ამ კურსში არის 29 ვიდეო, სადაც არ არის მხოლოდ თეორია, არის პრაქტიკული ნაბიჯები და ტექნიკები. არა ისეთი, რომელიც უკვე გავლილი გაქვთ, სუნთქვის პრაქტიკებს ვგულისხმობ, რომელიც გავს სცენას, სადაც ცალი ხელი ესე ცეცხლში კავში ყოფილი და თქვენ კი მშვიდად სუნთქავთ, რომ ამ ტკივილს გაუძლოთ და აკონტროლოთ ეს სიტუაცია. იმის მაგივრად, რომ ამ ცეცხლიდან ხელი გამოიღოთ და მეორედ აღარ შეყოთ შიგნით. ეს კურსი გაიარა ჩემო ძვირფასებო უკვე 485 ადამიანმა. მათ უკუკავშირს კი ნახავთ სადღაც აი აქ ქვემოთ. ეს არის პრაქტიკული სისტემა, რომელსაც გამოიყენებ ყოველ დღე რეალურ სიტუაციებში. როცა მოვა შფოთვა, შენ უკვე გეცოდინება რა ხდება, რატომ ხდება და რა უნდა გააკეთო. საბოლოოდ კი დადგება დრო, რომ ნებისმიერ სტრესულ სიტუაციაში შენ რჩები მშვიდად და კომფორტულად. თუ ამ ვიდეოში საკუთარი თავი იცანი, ეს ნიშნავს, რომ დროა შეწყვიტო ბრძოლა ბრმად და ერთი და იგივე შეცდომის დაშვება ამდენი წლის განმავლობაში. და რაც მთავარია, დაიწყო მუშაობა ზუსტად იმ წერტილში, სადაც შფოთვა რეალურად იქნება. ასე რომ დაიწყე ახლა და არ დაელოდო უკეთეს დროს და არ დაელოდო, რომ ეს ყველაფერი თავისთვის გაივლეს, რადგან სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდება. ეს არის კურსი, რომელიც რეალურად ცვლის მდგომარეობას. გისურვებთ ყველას ჯანმრთელობას.